Մագսալ մեպիտ մեկ ուբրի ոտղես չոն ուակ ձլեպց տիպիս դամար սկասուլաս դար ոգոր չեք պիր դիտ մեկ ուբրի բո անուկ աղսոտ այկ լու գավիճ է դետ այմ առաստոր ու պախարի դավոլ է բո գրաղացակիտ ու Moitza, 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 bicho, ez tamaši mi čaličem zás, copyright, unda ro copyright damadom, bicho, da. Egre, ja še izleba to. Esi, ja. Mekim gerib taket, bicho, utokin dat to. Argoj damatim si gana perik, aroči otli cavida, cavida, bicho, po cavida, cavida, cavida. Šuenieria, ime di ardamo vizgla. Ak, opa, ohohohohoh, milimetre psuen nasol, imena milimetre, ha. Ara. Pasali ara. Agari katsi khan. Edo sali shi. Ah, chi. Aise roetse ma khomes u metsine de chas. Gigi ara. Ta, kargi da ufrumtet modit. E bicho. Da go vits tame gobreba. Tsinaze ufrum kargat gavdiodit am monakoets. Ելված դիդան կաղոդի ոտի դա դիտքնի շողոմդը շողոմդը կեր ուպրոմետցից մի վետի թերտխել Նելա, նելա, ձմասո է նացուալ է, նելա, նելա, ոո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 ո
ძმებს უენა ცოლი ნახე თუ ოქროვილი ბიჭო გაშალე გაშალე ბიჭო გაშალე შვენიერი მეგობრებო და ახალი ფრთები გაგვეხსნა ოპა გოუპროს ამას უყური იმენა თოლია ხარჩი რა შუაში იყო თოლია რატო ვთქვი ბიჭო აქ და რომელი საათია ნუ გასაგებია ბოდბებში ვარ არა უშავს მეგობრებო დაიგიდეთ შვენიერი გენოც ნახე რა მე-4-ს და თუ რა ნახე გოუპრო რა მაგარი ჰოპა იმენა ექშენ კამერა ვარ აბა მიდი ჩემი გამომწერის თხოვნა უნდა გავითვალისწინო რა ძმებს ვენაცვალე მოიცა სამწუხაროდ სახელი აღარ მახსოვს მითხოვა ის მაგრამ ნუ ვითვალისწინებ მის თხოვნას აუდი ვარ მაღლა არა ეს არ იყო მის მაგის თხოვნა ბაზარი არა так ауди вар магла турбо როგორ არის ბიჭო აუტი აუტი სუ მაღლა ауди вар там теле სისტრაფით ვეცემი მიწაზე და რა მოგივაო აბაო ბაზარი არა მოდი ძმას ვენაცვალებ სადოთ აბა რა აუ სადავედი შეხედე ბიჭო არა დიდი ხანი მომიწევს ეს ყველი ასე რომ დიდი ხანი არ მოყოფა და არ ვიყიდო ჯობია დავაი დავეშოთ მაშინის ბიჭო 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 აი ძმას ვენაცვალე ხა ვნახოთ რა მოგვივა давай давай уф ძალიან ეთკინება ამ საწალს всё მეტი აფერი და მე გონა რაღაც აფეთქდება იქ რაღაც სისხლები დუჟენები არა კარგი ეს თხოვნა შესრულებულია და ეხა გადავიდეთ უკვე ჩვენს დავალებებზე ვინც ახალი რამე გვაქვს აქ არა გვაქვს ماشي рука გავხსნათ. Так, так, так. აი აქ რა ხდება, მეგობრებო, მოდი აბა ვნახოთ. ოპა, სნოუბორდი. კაი ხანი არ ქონია სნოუბორდი. აბა დავაით, ეხლა რა ხდება? ანუ ეს არის საშუალო სირთულის. აა, ნუ აქ ქულებზია, ბაზარი არა. რამდენიო ბიჭოზე 12000 ქულაო? ماشي, ამაში. ხო კარგად ახარც, მას ვერ ნაცვალე, რა? ოპა. არა, არა, შეჩემის, არა. ახლიდან, ახლიდან. ახლიდან. შენი დედაო. დიდი. არა, არა, არა. ძალიან ცუდად, ანუ ტრაექტორიას ვერ ვირჩევთ კარგს რა. ვაზა ხარ ჩემო. ძალიან ცუდია. ოჩაი, კინულებზე უნდა ბიჭო, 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 ნელა, ნელაშ. მაგრამ სიმართლე გითხრათ, გასახურებელი ვარ ცოტა რა. აი ხანი არ მითამაშია ეს თამაში, მეგობრო, ასე რომ ჯერისიდაც რა ვიცოდი, მაგრამ ეხა საერთოდ დამავიწყდა. так. ბიჭო. არა, აი, აი იმას კაუჩი არ მინდა ეს მისია რა, რატომ რაც არ მინდა, მეგობრებო, ეს მისია. მე რე გავუდით ეს ტრასა, ანუ ეხლა მის თავი არ მაქვს ნამდვილად და მოდი აბა, აქეთ მოდი. აქეთ მოძდეკ. так. ჩავიწიოთ ქვევით. ქვევით არაფერი არ ხდება. მალე როგორც ხედავთ, მეგობრებო, გავხდებით მე 14 ლეველის ტიპი. და ეს გაია. так. მოდი, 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 ბიჭო, აქეთ ბრინჯაო გვაქვს რა? ბრინჯაო არ გვეკადრე. სად არის? რატო არ ვერ გადავდივართ იქით? რა რა ხდება? თუ რა შეასა? უბრალოდ მე გადავიყვა ისტო. აი, ესე გადავალთ. так. აქ გვაქვს ჩვენ აუ, ეს არასწორი ტრასა, ბიჭო. მახსოვს მე ეს ტრასა. ბრინჯაო ძლივსავირი აქვს. მოდი ცალოთ აბა ახლა. ვერცხლის აღება მაინც. რთულია, რთული, იმიტომ რომ პატარა მონაკვეთია და ჩეკპოინტები ისეა განლაგებული, რომ აი გინდა არ გინდა უნდა შეანელო, თორე ვერ დაემთხვევი ჩეკპოინტებს. კარგი, გეყოფა, გეყოფა, მოგაყოფდი ხო? ენახი. თან ხულავს ბიჭო ცოტას გასწავლეს ახლა. ხო, კარგი ხარ? კარგი ხარ? მაგრამ 800 არ მგონია ახლა, ხო, ვიყოთ ჩვენ.
Կարգիա, կարգիա, ու արա ոտխաս, արա արա տո, տո պինիշի ակույ է ոգով զարի արա, ոխոխոխ շենի շավուլինի դետ, ավի գետ պիճով էրցղի, շենի էր, սանի էր, մանդենի էր, պիճով անդենի ավետ, ատաս խոտասի, ենը ծոլ է, տոք, ես Magalita está ahí, ahora es azul y guardo que. Tú ahora, ahora, ahora es azul y. A tomar sala. A batse vida. Ese es azul o sirtuli sari. Au, au, au. Es jetre da du geni arme o seba, bicho, rada. No, yo se mueve, bro. Nela, bicho, nela, sadmi arga echiro pesushi, zmasu. Aket, aket. Rakchi, si te trae, oh, bicho. Ahora, hay que tuli monakuetia, me dobre, tuli monakuetia, da, amaskuya, sasholo, si tuli, bazariera, sasholo, mara. Nela, kargia, kargia. Nela, checkpoint, vinaje, sadar, vinaje. Bicho, es rajedua, katkatish. Ya yo vi que me dio el metro una metro, ¿no? Te gira, bicho, ¿qué es? Uy, se me ha hecho. Actreo que vivo de gavar, ¿qué tal? Oh, actreo que vivo de gavar. Más gavo que tiene. Gavar y machi. Oh, popo. Rakar gijar, rakar gijar, bicho. Okro, guacto. Okro, guacto. Zavu, kargia, morigi okro, ჩვენს აქტივში. Tak, a ეს არის რთული, ბიჭო, რთული, არა, რთული ჯერ არ მინდა. Უბრალოდ ნერვებს მოვიშლი. Red Bull-ს ვენ ნაცვალე, აბა წამო Red Bull-ის დვიჟენია გავაძროთ, უცებ. Вот давай. Ახან გონი დროზია თუ არა, ახაც ქულა არ. Уах. Კაცი ქულა არ. Ojojojo, a ese otro ya lo espiste. Me ha dado, bicho, he grabado Croa, mira, tú lo vas a... He grabado Croa, mira, ahí es, bicho. O Croa, ahí es, chugón, bicho. Ay, ya que, ay, ya que, ay, ya que te sade. A ba, que te muzdek, muiza, muiza, nela, bicho. Shen, gen, no, ahora, bicho, ni tri, uka, chivo, to. Так. Шуени ери, ехла ეს ტრამპლინი ცოტა გამოვიყენოთ და სავარაუდოდ თუ წარმატებით დასრულდა ჩვენი ეს ტრიკი, ავიღებთ ოქროსა. Აბა, აბა თუ, აბა თუ. კი, ოქრო ჩვენია. შენია სპილენძის მა ოქრო არ არის ჩვენი. სამწუხაროდ ბოლო ტრიკი არ ჩაგვითვალეს, არა და ოქროს ვიღებდით. დამატებით ბიჭო. Азზე ხართ, азზე ხართ, მე შემოვიდა. Кай, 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 кепо, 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 ну как ищет, я ташу да секунду, как каргия, каргия, кет. Так, арар, тут не было без трасса. Тавария, дашу бы висал, вот. Рбилат. Так, каргат. Нам тебя цотаку, цотакула, цотакула, сам цухарот. Ох, эстехс, эстехс, эстехс. Ара. Ერთი წადოთ მეგობრებო და ეს და იქნება ალბათ უკვე წარმატებული. Მიდი, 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 მიდი. Მიდი ძმა, მიდი შენგენაცო. ნახე, ეს ბზრია, ეს რაღაცა. ნელა. ნელა. Сноуборდი არ გამიტეხო ნელაში. Მიდი, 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 მიდი. Აი რა, აი რა. Ahora da primer jersey, la carga de gata, me voy a trampolines esto. No creo que se te trasa, hay trampolines tu gama Z. A ver, gaiare, carga, si yo. Acha, aquí tú ni snella, vas a ser así. Oreja, ojo, oreja. Abou, abou, abou. Кай, дай, дай, шви, шеч. О, а ес мом мецун, а ес его профессионально дашево его, мегоблево.
აბამეთი გეხვეწ არ მიქაო დაეში 7 წან ნარად ზიო ოქროა ჩვენ მოვისია თუ ესეც ოქრო მოგებო შვენიერია და ხოლმე სნოუბორდი გაგვეხსნა თუ რა გაგვეხსნა ეს ეს რა არის აა ფრილამურები ეს ვეფხის თავი და ის რა თმინდათო А зоология, зоофилия, то я помню, тебе вообще армия не назвалась. Так. Ну, не ясно. Так, мшвенерия. Вот я куртка шеуцовал там вот, а мы с Торе шияхмам сацгалц. Эти дай. Оп, шишвели уцеп. Марак DLC უნდა გქონდეს კიდევ ერთხელ მეორე. DLC კაი რაღაცაა ბიჭო, ხوار ვიყიდო თქო, გაიგე ფიქრო მაგასაც რა, მაგრამ რა ვიცი. შემოვიყიდო. Так, раме карги ის დავიფაროთ ეხა თორე. აი ეს მაგალითად. არა, ეს არ მინდა. Куди? იყოს куди? სათვალე რამე кай? სტილნი რამე ესეთი. ე. Ну, есть. Зукчанта. GoPro არ გვინდა, GoPro უკვე გვაქვს. Вот здесь его сам здесь დაცვატირე. Шарвали. Так. Именно светофори ворчи. Да куди ра, раме стильный куди. Игос ეს кай. Так здесь. Ква, куди кудзе базари ара. Магатасолებს. А, да, я кисени, бичо. Одиноки волки. Азари, арари. Да. Редбулски. Давай. Пока сдавома тут. Ну, раткмаун, да, эсрари. Развижни палки. А чем пехиват мне так палки? Ну, гай, ага, вот. Так. Эгар, мегобребо. Опа, мы 14 левели цавигет. Швенерия. Швенерия. Так, эхла ра гавидет. Ай, ეს რაღაც ახალი გაგვიხსნა, წამოობა. Ам ახალ გახსნილში. Ეს გავხსენი მე, давай. Ну, ესეც საშუალო სირთულისა, მეგობრებო, მოდი ჯერ გავხუდეთ ახლა საშუალო. А, აკაც ხულებია, ბაზარი არა, 2500 ქულა. Принжаусбис. Изи, изи, бичо, изи უნდა იყოს ეს ჩვენთვის, ბიჭო. Потом трамплинები რო არ არის რა ქნა. Оо, ერთიც გადატრიალდი, შენი. Хай, ძმა. Нела, нела. Ара, ეს არ ითვლება, ახლა. ესეც არ არის თქო. Опа, тара трамплини уцеп. Эгари. Здесь ჩვენი 300 кула. Ну, тетка 400. Апа. Мара. Зэт метат. А ну, чуд моментში ავხდით რა. ესეც არაფრად არ ვარგოდა. Э, бичо, миди номерцо. Миди, бичо. Аж шамарцвина. Опа, ეს кай. Ара, дашვება მაინც ვერ ვისწავლა, კარგად. მაინც ვერ ვისწავლა. Верავსწავლა, вера. Оу, ау, ეხლა რა кай ახვდი, бичо. 1300 შეგენაც. Კარგი იყო. А ეს მომე წონა. შეხედერა, შეხედერა. კიდე ერთი გადატრიალდი და ჩაგეთვლება ძმა. მიდი. ახლა და თავი დაეცი ახლა, მიდი. დავატე, მიდი შეგადატრიალდი თვითონ. როკ შეკან. კაი, კაი, დეშ. არა, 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 ბიჭო, არა, არა, და პირველი რა კარგი ნახტომი იყო თო. პირველი ო დიალური ნახტომი როგორც ახლა. А то сама сыпула. Я не знаю, что. Я теперь нахтами дала мугамет.
კაი, გეყო, მე გაგიჟდები. და ბრინჯო. და ეხლა ვიეწერი არა, მოგითხარი. აი როცა გულისცემა ისმის მეგობრებო, მაგ დროს აი ძალიან დიდი საშიშროება აქვს, რომ აი უწოთ რა. არა, პირველი არაფრად არ ვარგოდა. ბევრად უკეთ შეგვიძლია. ამიტომ აბა მიდი. კაი, და ჩიტაე დე 1200-ს კაი. ასეთ ნაკლებია, მაგრამ არ აღშავს კაი. მაინც. მაინცა კარგია. მაინც კარგია. აი მაგ ტრამპლინში გვიჭირს რა. მეორეში. კაი, ერთიც ვცადოთ, თუ გავედით, გავედით თორა და მაშინ სხვაზე გადავიდეთ. ო. ნუ ეს ეს ასეთ ნაკლებია, ასეთ არა 10-ით. 1989-ი აიგეთ, ხო? აი მას ქვია მთაში შევედით. აი გაჩერდი, გაჩერდი, კაი. კაი, ყავა დავლიო სანამ ის გაჩერდება მაშინ. შეხეჭა. დედა მოტივი ამის. ტიპი იმენა. კაი, ერთიც ეს არ გვეთვლება, ეს სამარცხინო ის იყო. 20. უსამარცხინო ესი. ძმებს ვინ არა, ძალიან უცუდესი ახტონა იყო ეს 132, მარა შენ გენეცო. 132 კილო პაუნდა სერიოზული ფულა არის. აჰა. მენა მერქანში შევიდა ტიპი. ო, პარა, ბიჭო, არა, ეს პირველი ის, კაი რა. იველი ნახტო, რანაირად არა, ბიჭო. არა კი არა, კი მე. ну кай, ბოლომდე დავიაროთ ეს ტრასაც, მეგობრებო, ნახოთ რა შევიზავთ, იქნებ ბრინჯაო მაინც ავიღოთ. 1300 ფული, ჩვენიერია. ну ბრინჯაოს შეიძლება, ბრინჯაოსთვის ბრძოლა შეიძლება. რა ბრინჯაო, ბიჭო, შეიძლება 6000 ავიღეთ იქტო. არ დაიცი, არ დაიცი შეკარ. შეხედე, ტიპი ნახე, ტიპი ნახე ამის ხამი დედავატირე, სად შავიდა, ბიჭო. მიდი, მიდი, ახტი, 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 შენ შეგიძლია, ვიციო შეგიძლია შენ. შენ იჭიერი ბიჭი ხარ. ნახე რა. ბრინჯაო ეხლა რაღაც მინდა ეს ტრიუკები შენი დედავატი გაგეკეთები. აი კლავიატურა დავლეწე. ნუ მოკლედ, კაი, ესეც გავედით, მშვენიერი იყო. ნუ ბრინჯაო ხა მშვენიერი არ არის, მაგრამ სულ არაფერს ჯობია. დააკ, ეხლა რა ვქნათ? მოდი, აბა ვისოკი. ყველაზე რთული ტრასა. მგონი ეს ტრასა გვახსოვს. მახსოვს, კი. ო, ბაზარი არ არის, ეს არის ძალიან რთული ტრასა, ურთულესი ტრასა, მეგობრებო, რასაც ქვია. შეხედე, მენა. არა ადამიანური ტრასა არის. ეს არის როგორ დაგახვიდე. სავარაუდოდ ამ ტრასასაც გამოვტოვე. ბოლოსთვის მოვიტოვე. ნულა. ოპა. ანუ ცადოთ მაინც რა. ცადოთ ძმახა. არ გვინდა ეგეც. მოდი აბა ეს. დრონი აუშვით, დრონი რო კარგია. დრონ დრონსკი. სადმე ეს შემაალები, ბიჭო. ნუ აქ დროზია, მეგობრებო, აქ ფულებზე აღარ არის. და ეს რთული ნაღდათ ახლა რთულია რა. თვითონ აწერია რთული ვარო რა. შედავები ამ ჩემისას. კარგი, კარგი.
go. Oh, picho. Qué juez, Шенім трайді дедавати, рагіна сахула ўсе, пічо. Паярті сопт. Аларі дзанартулі. Ніхакі нагам окруаві, хоса дзалія нагагу імартла. Цудат гілас даеца, дролоту вам дгалі. О, окру чуэні ё. Цэм шэм ауэ ўлі. Амрам ара. Рад кама ўнда ара. Базарі ара, ауц дит куэлла перс. Куэллас да куэлла перс. Ерті цудат. Ерті цудат, чуэні рамидис. Medi... Aga guimartiz. Ptkhilat, ptkhilat. Op! Picho, picho, aez. Tzarmo idgine. Am simag daru miprin, chile. Aha. Asa gebran. Nu ise ves adgili. Akit, akit, zma. Akit, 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 akit. O? Ай, леца, гати шули, я нахи тепи. Тепи, ари гати шули. Икне бехама из гагу имартос, им сахлиске на гарца хуйте, шен, идет да вати. Гобеши га ичете, гобеши ма из га ичете. Болом де чава, эхак, от реалит. Ай, ме, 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 га черти, шен, идет да вати, рогула тормози. Так, давай, верцхли, верцхли, чо е ния. Верцхли, верцхли. А, аса интересу триуки, вот ма. И, вертскли чё они? Чё за нечто? Куда же ртулзе? Вертскли? Ну, окро чё гвец лагу его, рад к маму нам. Аграм, ну, икро горда гадахте, им колдей, бши нам дуват. Из рари? Аре, сар минда. Так, мой ца пули рамден не вог бичо нахо. Эрти цути, эрти цути тэ мэго брэбо. Так, и сар минда гац. Цигистуис... Ciga guinda, čujem, ciga. Čujem, nišem degi mizani, ali ciga. Urmoc je ta si guinda, no ara, džer, švidi je ta schrasi, džer šorija, biće vam akande. Tak, kargit, modi tehla? Modi, aba i seves. Prena, astorius, prena. Tanezec, sašualov sirtuli, ja? To nahali prtebi, guako, go upro, rame, dviženija, akit, ikit. А, кулебзи, ак, базари ара, адвили, аби чоэс. Ану, куда выпринут, рачей излеба ахлос. Мицастан. Рачей излеба ахлос. Мерла, мерла, мерла. Сахи таргас реалде, гарнишно усим. Опа. Так, руата сораси кулак чердеба, не говори, вопростуис. Ация, магла. Верцкли я увигет. Азари ара. Хравиғе токрус, кпирдебит. Кпирдебит! Охо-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 хо
ერთიც ძმებს ვერ ნაცვალა მე. ახა უეჭველი, უეჭველი ბაზარი. უე გოუპროტო. გოუპოს ფრთები არ გშველის ასე ხა. Патенти შემოგდენა სამთეთან. Иди, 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 ай ხა მოშნა თუ დავიღოთ. Именно мощный движение ичтеба, ай ხა ბიჭო, არა, მოშნა თუ დავიღოთ, ისე 4000 ავიღოთ. Махера, махера. Ძალიან დაბლა ვეშვები ბოლოს. ბოლოს ვეშვები ჩერეშჩურ დაბლა. Опа. Большая жопа. Садмиди. Ритмების мама რა, ბიჭო რა. Ритმი თუ გინდათ, ჩემთან უნდა მოხდეთ რა. ძმებს ვენასო. Ритმისტი ვარ. Так. Так. Так, так, так. Ай, ხა მოშნა თუ უნდა მოგწეს და მოგწა კიდევაც 7000 მოგწა, მაგრამ ასევე სახეშიც მოგწა. Так. Თავარი ბიჭო, აი ამ ხაზს გავყვეთ, შეძლებს დაგوارათ. აი ამ ხაზის დონეზე რო ვიფრინოთ, მაგრამ კარგად გვაძლევს ქულას. აი ამ ხაზის დონეზე რა. აი ესე, არა, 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 4000 რატო მომეცი ბიჭო, არა. Ну, может, игрок хулеби сатула мидис, მეგობრებო, არ უნდა შევწყვიტოთ იმ ხულების სათვლა, მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე რაც ხო თითხანს უაგროვებ ამ ხულას გამწყვეტლი, ანუ მე გვიმრავლებს 2-ზე, 3-ზე და ასე შემდეგ. ოზე ხათა სისტემაა და რა კარტი დიფერში და სისტემაში დავა ერთიც. ერთიც მეგობრებო, ну ვერცხლი გვაქვს, მაგრამ ოქროს მოღამი მაქვს მე. ოქრო გინდა, ოქრო, ოქროს კი. Окро. Бичо, бичо, я храмил метрები და რა იყო ეს რა сахифато იყო. Ах, 3000 я не хочу, сум рагат, сум рагат 3000. Ара. Судиво. Судиво ძალიან ბევრი გაумазет. გავზერით. Ну, кай, всё, болот старис, на мртла. То мере уже შევეცადოთ дрозе чавтот. Ещё вам фртебит. Опа. А вот сига кикнеба магарич. Сахит гасриалда, кай. Шевешват. Да. Всё цовидет, бичо. Ага, эко крогва, кокрогва, кокрогвак. Ай, ага, гинда эс машин. Кай, моди турка гахсат машин амжерат. Ерти раме трасац гавидет. Раме сакайфо. Ого, эс ра ари? Абай гира ари. А, эс ис ари, 12000 куларо гинда. Ара, ара, эс ар минда ара. Раме схва мегобребо. Мойцет. А ну ეს გასახსნელია ეს მონაკვეთი ახლა მაგალითად. Окей, ანუ გადავხედოთ ბენოკლით. Мойцо ბენოკლი როგორ დამოვიღო? О! Мара, мойцоде, мойцоде. Ау, окейдан. Ай-ай-ай-ай-ай. Арчанс, შორია უпросторит. Магас დაუფინგალი, არა. Шорс вот, მეგობრებო, აქედან არ გამოვა. Так, ماشي საიდან გადავა? Ай, აქედან გადავხედოთ, მოიცადე. Ай, აქედან. Кайцма. ეს ის ტრასა, ჩვენ რო გავედით ოქროზე. Опа, ეს ერთი. ესეც მეორე, მეგობრებო. შვენიერია. Там модით ეს გავედით. Ай, ეს.
პარაშუტ ის დვიჟენია. Там ртулия, о лазертули. Нела, нела. Сад заходи, шич. Угу. Саги. Войми, войми. Сад туда заводит, пичо. Нахе, нахе, шехе, дичь. Ну куда давишь, пичо, дашвеба, дашвеба, дашвеба. Шифти. Шехеди, парашюти, сад чаукава, парашюти, там есть дед дават, я вон тропи, я мишем кнели. Апа, аупсти. А да, а аупсти. О, мара. Шехеди, пичо, шехеди, сад, сад. Аргия. Что-то шо, рисал артули на голову. Симат его гитрат. Было тут розы, я ирти ектай хаос. Ай, аутстит. Аутстит чекпоинтс. Ара, аутстит. Карги хар. Миди, миди, дзма. Миди, миди. Шеки дзлияши. Так. Ага, окей. Окрос шансы аргуак. Вибрдзуит. Верцхлзе. Верцхли шансы аргуак, да вибрдзуит бринджаозе. Да бринджао шансы аргуак. Да вибрдзуит дуралуминзе. Азарияра. Ага. Ты давай ты. Кай, девики идут. Задали, чё не ракета бичи. Опа, бичу, а мы с миссией, это арик не бато. Ардара маграта минда, бичу, а мы с миссией, это. Ах, лазе магари уже иса. Сам магари, ами. Хоп, хоп. Аба сахи туга усриял деви. Аба сахи туга усриял деви. Ай, куда камджали, а я долго уже. За полом. Мог ли ты мой губрый был? Амбит мурчит, трес. И медиа могут зоны бот. Рогор чек пирдит, а? Могу с олдс хада напрям с вас шулеп. И с миссия гаведит залиан маград. Рад олазем тавария. А ну и с протебис миссия рой. О, притаз давит скет. Да и медиа могут зоны бот, мой губрый был. Диди мадлуба, олаз, киде вертхал. Урадрабис твис, мамал шухадрамде. Нахондись.